მეგობრებო, ორშაბათს პირდაპირ სკოლიდან, ტასოს სკოლიდან მოვედით ისთუენჩი. ნუ ტასო რომ მივიყვანეთ რა, მაგას ვამბობ. აქ ესეთი ნაძვის ხე და იქ ის თოვლის პაპეტი ისე ვაყენია. რატომ მოვედით ლიზიკო? ლიზუნამ თოვლის ტაპას დააბარა სუნამო. მაგრამ ზუსტად რომელი სუნამო უნდა, ეხლა უნდა შევიდეთ ლუტეციაში. ხო, ან ვალენტინო მინდაო, ან ზუსტად არ იცის და ეხლა შევალთ რომელი სურნელიც ყველაზე მეტად მოეწონება, იმას დააბარებს თოვლის პაპას, ხო და ეხლა მივალთ სუნებს შევარჩევთ, ცოტას გავისეინებთ, გამოვისეინებთ, მერე ტასოს ფორმაზე ვარ წასასვლელი ხვალე ალისა არის სპექტაკლში. ფორმა უნდა გამოვიტანო და ტასოსთვის თეთრი კალგოტკის ყიდვა არ დამავიწყო, თორე ისა, ქუდი გაქვთ მომძვრალი. ხო და რაღაც მაღაზიებსაც დავათვალიერებთ. და გავერთობით მოკლედ ცოტას. მოვედით ლუტეციასთან. ხო, აქ უნდა შევიდეთ. მოდით, ამ ბევრი ხალხი არ არის. აი ეს. ნახე. მე ცოტა უფრო პატარა მეგონა. 30% აქვს ფასდაკრება. აი ლიზუნას ეს დუხი უნდა მანახე სუნი. ცოტა გააქნია ისე ფურცელი. ასე მინდა. ცუდი არ არის, 30% აქვს ფასდაკლება, ისე რა ღერს? 601 ორი ღერს. ვათ. ცოტა ძვირი ხო არ არის? არ არის. საიდან აიღებო? აი, 300 გვარიანიც არის. ეკონომია? არ ვინ აკეთებს ეკონომიას? კარფურში წინაზე უფრო მეტი საახალწლო ის იყო განწყობა. მოდი ერთი წამი. აი ეს ირემი, ეს ნახე საღოლები. არა? ეს გნომი? აი ჩვენაირი განათლებები. ჩიჩილაკი გვაქვს, აი თეფშები. მინდა. ისეთი თეფში გვაქვს პატარა ვარიანტი. აი ეს ხუთი რაღაც, მოდი. აი ამის ნახე სად ზის. სანტა. აუ, აი იქ არის კაი დეკორაციები, მოდი. რაღაცები მომეწონა. ჩაირის 15 ლარი. აზრებია. რა მომასაღია? ჰა? ესეთი აქვს რაღაც. ეს მუღმინებია? მინდა. ძალიან ის არის? თავისთვის. საახალწლო დეკორია. აუ, ესე ლამაზებია ნახე. მე არ მინდა დეკორი ახალ წელს. დაიწერე. მგონი ხო. ლიზას უნდა სუში და ეხლა არჩევს. აი ესე. კაცო ეს გასინჯული და არ მინდა. აა ესა? ეს მოგეწონებო? არ ვიცი, მაგრამ აი ეს. აი ამას. ხო მაგას? ჰა? 18. შემოვედით სუშის საჭმელად, ხო ეგრე? აბა მიდი, გემრიელი იქნება. აი, ტასო ლიზუნას საახალწლო საჩუქვარი. აუ, ეს ბინძურია. ბევრი ხალხი არ არის სხვათა შორის. რაღაცები ვიყიდე და სახლში უნდა გაგათვალიერებინათ, რაც მინდოდა ზუსტად ისენი და რაც მჭირდებოდა. მერე ფორმაზე უნდა წავიდეთ, ფორმაზე თიში დამჭირდება, მაგრამ მე მგონი აქ მაქვს, ხო? და ვსეო, მეტი არაფერი. კიბეებით რო ჩავიდეთ არ ჯობია. ესენი ნახეთ. მოკლედ წავედით ახლა ვარკეთილში. ფორმა უნდა ავიღოთ და მერე წავედით სკოლაში. კაკრას დრო იქნება. დღეს მთელი დღე გარეთ ვარ. მთელი დღე რა, ტასო მივიყვანეთ სკოლაში, წამოვედით ისტ-მაინში. ისეთი მაგარი თბილია მინდია ცხელა. ხო, კი. მანახე? კაი, მე მომეცმე მანახე. ლიზუნას საახალწლო საჩუქარი უკვე ვუყიდე. მაგრამ დავუდებ ნაძვის ხის ქვეშ რომ ნახოს მერე. ვითომ არ იცის რა აქვს საჩუქარი. აჰა, დე.. აი ესე ჩავიდეთ. თუ საით გავაჩერეთ მანქანა? ორწლიანი გარანტია აქვს. ხო. ჩეკი არ უნდა დავკარგოთ ოღონდ. ვარანტი. მოკლედ კიდევ და იცით რა ვიყიდე? მე ხო გითხარით თეთრეული ვიყიდე, მეთქი ჩიხოლი და ორი ბალიშის პირი, ეგენი თქვენთვის არ მინახებია. განახებთ მაგას და მაგისთვის ვიყიდე პროსტინა. ზეწარი. ვიყიდე ორი ბალიშის პირით არის მე მგონი. ძალიან კარგი ხარისხი, 100% ბამბა და კარფურში თან ძალიან იაფად. Carrefour-ში იაფად. ნუ მიმეორებ. ხო და ეხლა ჩავჯდებით ჩვენს მანქანაში, სადღაც შემოსასვლელთან დავაყენე, ეგრე ახლოს არასდროს არ დამიყენებია და წავედით, იმედია მეტროსთანაც ერთი ადგილი სადაც მეგულება, იქნება მანქანის გასაჩერებელი, რომ მერე მარტივად ესა ვქნა. გავაჩერო. აი ნახეთ როგორი მზე არის. აი მე რა შენ არ გიღებ. უზარმაზარი მზე არის და თან თბილი, განაცივი მზე არის, დამცრა ჩვეულებრივად. მანქანაში ფანჯრები მქონდა ჩაწეული. იმიტომ რომ გათბობაც ჩართულია და რაღაცნაირად ვერ დავუწიე ჩემი გასარეცხე მანქანა. მოვედი მეგობრებო სახლში, მაკარონი მოვამზადე ფარშით და ესეთი ლამაზი ელზას მეთქი, ალისას ფორმა მოვიტანე. ისეთი ლამაზია და ისე მოვუხდო, მერე რო ჩავაცმევ, გადავუღებ და გაჩვენებთ, მერე ამოვიღებ და გათვალიერებინებთ, აი ესეთი ფართუკი მოყვება გულებიანი. აი ნახეთ. და ესეთი ძალიან კაი, ანუ უფრო ცუდ, ანუ არ მეგონა ესეთი კარგი თუ იყო ფორმა რაღაცა ისე მივდიოდი, თითქოს მეტი გზა აღარ არის, მე რაც არის ეგ არის ავიღებთო, მაგრამ ძალიან მომეწონა, რომ ჩაიცვა, ისე მოუხდა, ისეთი ლამაზია და თვითონაც ისე კმაყოფილი იყო, რომ ჭკუაზე არ არის, აი ესე დავჯექი აქ ეხლა ცოტა ხანი ვისვენებ და მერე სხვა საქმეები მაქვს და იმას უნდა მივხედო.